ჩვენ გიორგი ხატიაშვილი ჩაგვერთვება ამერიკის შეერთებული შტატებიდან კონკრეტულ პოლიტიკურ საკითხებზე ვისაუბრებთ. გიორგი დილამშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მშვიდობით ჩაგიღწევით ამერიკამდე. მიხარია რომ გხედავთ. გიორგი, მოდი დავიწყოთ უახლესი ამბებით ირანიდან, იმიტომ რომ გუშინ ნახეთ პრეზიდენტ ტრამპის განცხადება ოვალურ კაბინეტიდან, რომ ჩვენ ვიმოკანო მკვლელობები ჯერ შეწყდაო. ჩამოხრჩობებს არ აპირებენო. და როგორც ჩანს ეს არის რაღაცა ტიპის კომუნიკაცია არსებობს ირანის ხელისუფლებასა და ამერიკის მთავრობას შორის, ან ისედაც რაღაც სიგნალებს რეჟიმი აგზავნის, რადგან ეშინიათ ამერიკის მეტი ჩართულობისა. ყოველ შემთხვევაში ეს ძალიან არ უნდათ. რა ვიცით ბოლო ამბები ამერიკის ჩართულობის შესახებ და მზაობის შესახებ? საჯარო ინფორმაცია რა თქმა უნდა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ხო, მეც ესე ვფიქრობ, რომ ის რომ პრეზიდენტმა ტრამპმა განაცხადა, რომ შეწყდა დროებით შეჩერდა სიკვდილით დასჯა, ეს გარკვეული რა თქმა უნდა ზეწოლის შედეგია, მაგრამ როგორც შენაღნიშნე, ასევე არის კომუნიკაციის შედეგი, რომ ასე ვთქვათ, რაღაცა არხებით შედგა გაცვლა, რომ თქვათ არ იქნება სამხედრო ოპერაცია, ან არ იქნება ჭარბი ზეწოლა, თუ თქვენ შეაჩერებთ სიკვდილით დასჯას და ჯერჯერობით ეს ასე ვთქვათ შეთანხმება ამ წუთისთვის ეთყობა მოქმედებს. ახლა ამერიკელებს სხვა და უფრო ისეთი მეთოდები აქვთ ვერიფიკაციის და ალბათ ეს სიმართლეს შეესაბამება. ზოგადად ეს თქვათ ეს ნაბიჯი არ არის პირველი ნაბიჯი, როდესაც რეჟიმი ასე ვთქვათ ავლენს რაციონალურობას ასეთი კუთხით. გვახსოვს ჩვენ ხო იმ 12 დღიანი ომის დროს ვიცით ჩვენ რომ გააფრთხილეს ხო კატარიც გააფრთხილეს და თვალსწრაფი ამერიკელებიც გააფრთხილეს რომ თქვენ ბაზას ვერცვრით ეხა რომ დავიცვათ რაღაცა ჩვენი მოსახლეობის წინაშე რაღაცა სათქმელი გქონდეს, მაგრამ გააფრთხილეს რომ თქვა დატოვეთ და არანაირ მსხვერპლი მაშინ იგივე იყო სოლეიმანის მკვლელობის შემდგომ რომ პასუხი გასცეს ვითომ ამერიკას, მაშინაც გააფრთხილეს რომ შემთხვევით რომელიმე ამერიკელი არ მოკვდეს და ამის გამო ესკალაცია არ დაიწყოს პროცესი. ხო, ანუ ჩვენ ხედავთ რომ ერთის მხრივ რეჟიმს სჭირდება შიდა თავის მოსახლეობას უთხრას რომ გავისროლეთ ეს ბალისტიკური რაკეტა, ანუ შეინარჩუნოს შიდა ასე ვთქვათ სიტყვა ეთქმოდეს ქვეყნის შიგნით. მეორეც მხრივ რეჟიმი ხვდება რომ ხა ამერიკასთან ფუჭი ესკალაცია და ამერიკელი ჯარისკაცის სიკვდილი იქნება გაცილებით უარესი შედეგის მომტანი ხო მათთვის და შესაბამისად ხდება ეს გაფრთხილებები და ამის თქმა მინდოდა რომ მიუხედავად იმისა რომ შეიძლება მიიჩნეოდეს რომ ეს არის სრულიად ასე ვთქვათ შლეგი და გიჯი რეჟიმი, ყველა რეჟიმში არის რაღაც რაციონალობის მარცვალი და თვით გადარჩენა ხო ეს ამოსავალი წერტილია სახელმწიფოებისთვისაც ხო საერთაშორისო ურთიერთობების თეორია ამას გვასწავლის რომ გადარჩენა არის ამოსავალი წერტილი, იმიტომ რომ ვერც ერთ სხვა მიზანს ვერ განახორციელებ თუ არ გადარჩი და ასევე ალბათ რეჟიმისთვის ხო თვით გადარჩენა ეხლა ამ წუთისთვის ეხლა ალბათ რა უდევს ხო ტრამპს მაგიდაზე ბირთვულ ობიექტებზე შეტევა არ უდევს ხო ეხლა ეგ მოხსნილია ამ წუთას, მაგრამ უდევს რომ თუ ქვეყნის ინფრასტრუქტურის მასობრივი განადგურება დაიწყო, ხო? თქვა ის იქნება პორტები, ხიდები, ირანის რევოლუციური გუშაქთა კორპუსის, თქვა შენობები იქნება თუ ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურა, ანუ სრული ეკონომიკური კოლაფსი შეიძლება იმაზე უარესი რა დღეს ირანს აქვს, ხო? ელემენტარულად არსებული ენერგო ინფრასტრუქტურა თუ განადგურდა და არ დაგვაუწყდეს ის რომ 12 დღიანი ომის შემდეგ ისრაელმა თითქმის სრულად გაანადგურა ირანის საერთსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემა. ანუ სრულად მოშიშვლებულია ირანი და ამიტომ ტრამპს შეუძლია ჩააბნელოს უკაცრავად ინტერნეტი ისედაც გამორთულია, შესაბამისად სერიოზული წნეხის საშუალება აქვს ამერიკის პრეზიდენტს ამ წუთისთვის ირანზე. რა შეიძლება იყოს ამერიკის შეერთებული შტატების ამოცანა? აქ ერთია სამხედრო შესაძლებლობები და გასაგებია ჩვენ ნახეთ რომ ამერიკას ამ გაგებით, ამ პლანეტაზე აქამდე არ ნახული და სხვებთან შედარებით, წარმოუდგენლად ძლიერი სამხედრო შესაძლებლობები აქვს და ამაში გულისხმობა დაზვერვის, საიდუმლო ოპერაციების ჩატარების, ტარგეტირებული წერტილოვანი ოპერაციების ჩატარების, ხო, ვენესუელას მაგალითი ძალიან მრავლის თქმელია. ოღონდ აქ თავ მეორეა, აქ არის რა შეიძლება იყოს ამოცანა? ხო, რა ამოცანა შეიძლება დაუსვას ტრამპმა თავის სამხედრო შენაერთებს, იმიტომ რომ ერთი რამ რაც ტრამპის შესახებ ვიცით, მას უყვარს სწრაფი, მოკლევადიანი და ძალიან ეფექტური ოპერაციები. მას გრძელვადიანი ოპერაციები, სადაც ცნობილი არ არის წინასწარ რა არის სასურველი შედეგი, ხო, მაინც და მაინც არ უყვარს და ამაში შესულაც ის არ აპირებს. ამ შემთხვევაში, რაც საჯარო ინფორმაციიდან
შეიძლება ვიცოდეთ. რა არის ის რა ამოცანა შეიძლება გქონდეთ ამერიკელებს. ეს არის ირანის რეჟიმის იძულება, რომ თქვათ ძალიან ხელსაყრელი შეთანხმება დადონ ამერიკელებთან ამერიკელებისათვის ატომურ შეიარაღებასთან დაკავშირებით. ეს არის რაღაცა რეჟიმის სრულების მიმართულებით ძალიან კონკრეტული ამოცანის დასმა. შესაძლებელია თუ არა ეს საერთოდ? ხო, ეს საინტერესო კითხვა, რა თქმა უნდა, ერთია შესაძლებლობები და მეორე რა მიზანს ემსახურება და მესამე არის განსხვავებულობა ვენესუელის და თქვათ ირანის. ეხლა უზარმაზარი 80 მილიონია ირანი, უზარმაზარი ქვეყანა, ამერიკისგან უფრო შორს არის და რა თქმა უნდა, სხვადასხვა ამოცანა შეიძლება დაუსვას ტრამპმა საკუთარ სამხედროებს. ერთი არის თქვათ რეჟიმის დეკაპიტაცია, რასაც ქვია, ხო? ანუ რეჟიმის ხელმძღვანელობის უბრალოდ ფიზიკური განადგურება იმ იმედით, რომ სხვა ხალხი მოვა, რომელიც უფრო მორჩილი, ჭყალებში მორჩილი იქნება. მეორე არის თქვათ რეჟიმის ცვლილება, მაგრამ რეჟიმის ცვლილებას რაც შეეხება მიუხედავად, რასაც ჩვენ ტელევიზორში ვხედავთ, და მიუხედავად იმისა, რომ მოსახლეობის რა დონის ხარდაჭერის სარგებლობს, ეგ კიდე სხვა საკითხია, მოგეხსენებათ, რომ არც ერთი თქვათ რევოლუცია არ სარგებლობდა მოსახლეობის უმრავლესობის ხარდაჭერით. აქ საკმარისია ის კრიტიკული უმცირესობა იყოს იმდენად აქტიური და დაანჯენ იჯდეს ჩუმად. ეს სოფლიო რევოლუციების ისტორიას თუ გადავხედავთ, ხო? ამ წუთისთვის რეჟიმი დგას და რეჟიმი დგას არა მარტო იმიტომ, რომ ეს არის თქვათ სისტემა, რომელიც 40 და 50 წლის განმავლობაში ჩამოყალიბდა, რომელსაც აქვს თავისი პოლიცია, ინსტიტუტები, რაღაცა თქვათ სისხლის გამოცვლის შესაძლებლობა, ეს არჩევნები იქნება რეფორმატორს აირჩევენ თუ უფრო კონსერვატორს. ამას გარდა, რა თქმა უნდა, სერიოზული შიშია იმისა, რომ თუ მოხდა თქვათ რეჟიმის ცვლილება, ჯერ და ჩვენ ეს უკვე ვიცით, ხო, ეხლა ესეთი იოლი ეს საკითხი არ არის. არ არსებობს თქვათ ალტერნატივა. მიუხედავად იმისა, რომ კი ბატონო ემიგრაციაში შახის შვილი, რაღაცა პოლიტიკური წრეები, რეალური ალტერნატივა არ არსებობს, ქვეყნის შიგნით ეს ალტერნატივა განადგურებულია და ეხლა 40 და 50 წელი რო შენ ქვეყანაში ნამყოფი არ ახარ, ეხლა ძალიან რთულია, მე მგონი რომ ქვეყანა ჩაგაბარონ. შესაბამისად არც მანამდე რო არ გედო თან მაინც და მაინც იმაზე პულსზე ხელი ამ ქვეყნის განვითარების, ეხლა ეს ფეხლევების ოჯახი არ არის მაინც და მაინც გამორჩეული, ხო? და კიდე რა მხარდაჭერა აქვს ეს ფეხლევების ოჯახს? ეგ კიდე სხვა საკითხია, ამიტომ რითი სარგებლობს ეს რეჟიმი? იმითი, რომ არ არსებობს ალტერნატივა და ეს სხვადასხვა ვენესუელაშიც გამოჩნდა, ხო, რომ მოხდა წერტილოვანი ქირურგიული თქვათ მადუროს ასე ვთქვათ დატყვევება თუ დაპატიმრება, ამითი გაეგზავნა არსებულ ელიტას სიგნალი, რომ ჩვენ ამის გამკეთებლები გვაქვს, ჩვენ ამის შესაძლებლობა გვაქვს და წესიერად მოიქეცით. და დარჩა ეს ქალბატონი დელსი და ჯერჯერობით წესიერად იქცევა, ხო, მაგრამ რეჟიმის უკვე ცვლილება, სრული ინსტიტუციური ცვლილება, ეხლა მთელი ბოლივარიანული ელიტის გაყრა და აქ ქალბატონი კორინა მაჩადოს თუ გონსალესის მოყვანა უკვე სხვა პრობლემებთან არის დაკავშირებული, თუმცა შიდა ჯანყი შეიძლება იყოს და ეხლა ეს ინსტიტუციები, ეს არმია იქნება, პოლიცია თუ საიდუმლო პოლიცია, ეს ხო არ დაემორჩილება. შესაბამისად, აქცენტი კეთდება ერთის მხრივ სტაბილურობაზე და მეორეს მხრივ, ასე ვთქვათ, დამყოლობაზე, რომ ისეთი ხალხი მოვიდეს, ანუ ისეთ სიგნალი უჩვენო, რომ ვინც მოვა, შენ დაგემორჩილოს. ეხლა რაც შეეხება ირანს რო დავუბრუნდეთ, დამყოლობას რაც შეეხება, აქ ეხლა ცოტა განსხვავებული სიტუაცია, ირანს თქვათ ეს ბალისტიკური რაკეტების პროგრამა იქნება თუ რაღაცა უფრო სხვა ეროვნული თქვათ წინააღმდეგობის გაწევის უნარი აქვს, თქვათ სიამაყის სხვა დონეც აქვს და შესაბამისად ეს დამყოლობა რაში გამოიხატება, ეგ ძალიან რთული სათქმელია, ამიტომაც ასევე ასე ვთქვათ რეჟიმის ასე ვთქვათ ხელმძღვანელობის ასე ლიკვიდაცია ამ წუთას ასევე უთულესი არა შესაძლებლობების, არამედ პოლიტიკური მიზანშეწონილობის საკითხია. მეორე მხრივ, ამერიკის პრეზიდენტი ღიად უჭერს ამ პროტესტ ხარჯს და განაცხადა, რომ ამ პროტესტანტებმა უნდა დაიკავონ ინსტიტუციები. ეს ახლა რეალური სურვილია რეჟიმის ცვლილების თუ უბრალოდ წნეხი არსებულ რეჟიმზე, ეს გამოჩნდება. ასევე რეგიონულ კონტექსტზე რო ვისაუბრეთ, ხა ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეს ძალიან, ხანდახან გვავიწყდება კიდეც, რომ თეირანი ძალიან, ჯერთ ირანია ჩვენთან ძალიან ახლოს და თეირანი არის ირანის ჩრდილოეთში, ძალიან ახლოს კასპიის ზღვასთან და ჩვენთან ძალიან ახლოს არის, ხო? ხშირად ხოლმე წარწერებიდან ვიცით ავტობანებზე რო არის 1200 კილომეტრშია თეირანი და ეს ძალიან ახლო მანძილი არის და ძალიან გადაჯაჭვულია ეკონომიკურად, უსაფრთხოების თვალსაზრისით და კულტურული თვალსაზრისით მათ შორის
ჩვენი რეგიონები და ჩვენი კულტურები ერთმანეთს. ამ რეგიონში მთავარი მოთამაშეები არიან რუსეთი და ირანი ამ გაგებით, ხო? რომლებიც გადაჯაჭვულები იყვნენ ერთმანეთთან და ძალიან ახლო კავშირი ჰქონდათ ბოლო წლების განმავლობაში. ბოლოს და ბოლოს ძალიან მნიშვნელოვანი და რთულ მომენტში რუსეთისათვის სწორედ ირანი დაეხმარა მათ ტექნოლოგიით. სხვა შორის ესეც რაღაცას გვეუბნება ირანის რეჟიმის შესახებ, რომ ამდენი ხანი ეკონომიკური სანქციების ქვეშ მყოფი რეჟიმი ახერხებს რომ აწარმოოს ტექნოლოგია, რომელიც ვერ შექმნა და ვერ აწარმოა აქამდე რუსეთმა, რომელიც ამ ხელა სანქციების ქვეშ არ ყოფილა. რაღაცას ირანის განსაკუთრებულობის შესახებ გვეუბნება ეს ამბავი მათ შორის. რას ნიშნავს ეს რუსეთისათვის ამ რეგიონში და რა რესურსი შეიძლება ქონდეს მას, რომ რეალურად ხელი შეუშალოს ამ პროცესს? როგორ შეიძლება ის ჩაერთოს ამ პროცესში? ხო, გეთახმები აბსოლუტურად ხანდახან ჩვენ ხო თავი რაღაცა ანუ ჩვენ თავი გონია, ანუ რუკას არ ვუყურებთ, ხო, მართლა სომხეთს და სომხეთი რამდენია, ხო, 500 კილომეტრი და სომხეთი მთავრდება და ირანის საზღვარია, ხო? შესაბამისად ძალიან ახლო ვარ და როგორც ირანის აზგარდაცულმა პრეზიდენტმა ბატონმა რაფსანჯანიმ ერთხელ განაცხადა, ჩვენ ერთი სახელმწიფო ვიყავით და ეს მართალია საუკუნეების განმავლობაში მინიმუმ აღმოსავლეთ საქართველოს იყო ჩვეულებრივი ირანის რა ვქვა, ვილაიეთი თუ გუბერნია და ჩვეულებრივად ირანის სახელმწიფოს ნაწილი ვიყავით. და ჩვენ რომ ქართულ მეფეებს ვეძახით, ის ხალხი ირანელი მაღალჩინოსნები იყვნენ, რომელთა დიდი ნაწილი ყუმში არის დასაფლავებული და ისპაჰანში და მთელ ირანში, იმიტომ რომ ისინი აქედან რომ მიყავდათ მერე სხვაგან ნიშნავდნენ სხვა თანამდებობებზე, სხვა პროვინციების მმართველებად, ბაგრატიონებს ისევ, მაგრამ ეს იყო, ხო? ხო, რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ და დრო იყო ელიტა ვიყავით, ხო, ირანის პოლიტიკური და სამხედრო ელიტა ვიყავით. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ისი რომელი დამპყრობლის ელიტა არ გავხტარვათ ბოლოს გიორგი გითხრა. ეგეც მართალია. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის საინტერესოა. ეხლა რაც შეეხება თვითონ სანქციების ქვეშ განვითარებას, ეს ნამდვილად საინტერესოა. ეს ну ზოგადად ეხლა ის ასევე საერთაშორისო ურთიერთობის თეორიას რო დაუბრუნდეთ ეს ქვემეხის და ზარბაზნის და კარაქის დილემა სად მიმართა ფულს, როცა ლიმიტირებული გაქვს ფული, ირანმა გადაწყვიტა რომ ჩადოს მარტივ ტექნოლოგიებში, რაც იყო ეს შახეთის დრონები და ეს ბალისტიკური რაკეტების პროგრამა, ну და ატომური პროგრამა, რომელიც ну გაირკვა რომ ჯერჯერობით მიუხედავად ყველა ასეთ ალარმისტური განცხადებისა არ აქვს ბირთვული არახი. ან ისე აქვს გადამალული რომ დაბომბვის დროსაც არ გამოიყენეს და ვერ იპოვეს ეგ სხვა საკითხია. შესაბამისად რეჟიმმა გადაწყვიტა რომ აი ეს მარტივი შეიძლება არც ისე იაფი, მაგრამ რაღაც აი ესეთ ინსტრუმენტებში ჩაედო ფული, რაც თქვათ შეძლებდა რეჟიმის უსაფრთხოების უზრუნველყოფას. ეხლა როგორ რუსეთი რა როლს ითამაშებს, ხო? თავს ზემოთ ძალა არ არის და ძალა აღმარცხნავს. ეხლა რუსეთს რა თქმა უნდა, ეხლა რა შეუძლია რუსეთს? თქვათ ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემების მიწოდება, რომელიც თქვათ განადგურდა ეს ესე, რომ თქვათ დაიცვას ირანის რეჟიმის უსაფრთხოება, შეიძლება იყოს რაღაცა თქვათ კონსულტაციები, სამხედრო რჩევები, უსაფრთხოების რჩევები, მაგრამ ძალა არის ამ წუთას ლიმიტი. ხო, ხა რუსეთი პირდაპირ სამხედრო ინტერვენციას ვერ განახორციელებს, ხო? ირანის ეს არ არის არც თქვათ ნიკოლოზ პირველის რუსეთი და არც 1951 წელი, როდესაც ჩრდილოეთ ირანი დაიკავა, ხო, სტალინმა ბრიტანეთთან და ამერიკასთან შეთანხმებით, ხო, რომ იქ ეს ამ კრონპრინცის ბაბუა რეზაშახი დაემხოთ და მოეყვანათ ახალგაზრდა მოხამედ რეღაზა ფეხლები, იმიტომ რომ მამამისი უფრო პროგერმანულად მიიჩნეოდა. შესაბამისად, არის ლიმიტები და ამ კუთხით და კი ბატონო, ირანი რუსეთის მოკავშირე და მეგობარი სახელმწიფოა. მაგრამ ისიც უნდა ვთქვათ, რომ ამ წუთისთვის, როგორც ახლა ვენესუელის, ასე ვთქვათ, ჭალებში დაკარგვა დიდი დანაკლისი რუსეთისთვის არ არის, ირანის დაკარგვა რა თქმა უნდა უფრო დიდი დანაკლისია, მაგრამ თუ ასე ვთქვათ, აი იმ დავალთან პრაქტიკულ საკითხებამდე შახეთის დრონების საკითხი, ასე ვთქვათ, მოგვარებულია, როგორც ვიცით, ხო, 1000-ობით და 100.000-ობით დრონს რუსეთი უკვე თავად აწარმოებს და ახლა ნავთობი თავისი აქვს შესაბამისად და როგორც ვიცით, ჯერჯერობით ახლა ჩრდილოეთ კორეის გავსად მოხალისეებს ირანი არ აგზავნის. რუსეთში შესაბამისად, კი ბატონო, მორიგი მოკავშირე, თქვათ, ანტიამერიკული სახელმწიფო თუ დაკარგა, ეს რა თქმა უნდა დანაკარგია რუსეთთვის, მაგრამ პრაქტიკული საკითხი რომ ახლა ომს ვერ გააგრძელებს, ან რაკეტების მიწოდება შეუწყდება, ან რა ვიცი, ახლა ნავთობის მიწოდება შეუწყდება, ესეთი პრაქტიკული დანაკარგი ამ წუთას მე ვერ ვხედავ. რეგიონის სხვა მოთამაშეები, რამდენად ახლა აქ დიდი დაპირისპირება აქვს ირანს არაბულ ქვეყნებთან და საუდების ოჯახთან.
და ციომს უწოდებენ ხოლმე ხშირად აი მათ დაპირისპირებას, იმიტომ რომ ფაქტია რომ ირანი არის ძალიან კრიტიკული არაბული ქვეყნების მიმართ, სადაც ამერიკული ბაზებია და მათ მიიჩნევს ამერიკელების მარიონეტებად. აქვთ თუ არა მათ ინტერესი რომ რეჟიმი შეიცვალოს? ახლა ჩვენ წინასწარმეტთან საუბრობთ, არ ვიცი ქონდა თუ არა შესაძლებლობა მოსმენის. ერთი არის მათ შორის დაპირისპირება ამ რეჟიმებს შორის, მაგრამ მეორე არის რომ აი ამ მუსლიმურ სამყაროში ძალიან გადამდები შეიძლება იყოს ანტიავტორიტარული გამოსვლები. აი თავის დროზეც ისლამური რევოლუციის შემდგომ მიუხედავად იმისა, რომ ეს შიიტური ქვეყანა იყო, ამას ძალიან გადამდები ეფექტი ჰქონდა სუნიტურ საზოგადოებებში. ანუ ძალიან შიშით შეიძლება უყურებდნენ ნებისმიერი რელიგიის ავტორიტარი, განსაკუთრებით ნებისმიერი სექტის მიმართულების ავტორიტარი ცვლილებას ასეთ დიდ ქვეყანაში. რა ჩანს ახლა? ვინ არის დაინტერესებული აიათოლების რეჟიმის დამხობით და ვინ არა? ხო, მაგში რისი თქმა შეიძლება პირველ რიგში რა თქმა უნდა, ეს არის ისტორიული დაპირისპირება და ძალაუფლებრივი დაპირისპირება ამ ყურის ქვეყნებში. ხო, აი თვითონ ყურის სახელი, ხო, ჩვენ ახლა გეოგრაფიულად სპარსეთის ყურეს ვეძახით, მაგრამ თუ არ ვწდები, არც ერთ არაბულ ქვეყანაში მას, ესე იგი, ძალიან გაბრაზდებიან თუ სპარსეთის ძალიან გაგვიბრაზდებიან კი, არ უყვართ როცა სპარსეთის ყურეს ეძახშვენ. უბრალოდ ყურის მათთვის ეს არის ეს ჭალებში სპარსული იმპერიალიზმი. ამის მიღმა ხო ხა ისტორიულად 79 წლიდან ირანი არის შიიტური ავტორიტარული, მაგრამ რესპუბლიკა და ეს რესპუბლიკანიზმის ექსპორტი და საუდის არაბეთი და ეს ყურის მონარქიები არიან კონსერვატიული ულტრასუნიტური მონარქიები. შესაბამისად ეს დაპირისპირება ჩვენ ვიცით 79 წლიდან სადამ ხუსეინს ეხმარებოდა და ეს ყურის ქვეყნები ირანთან ომში რა თქმა უნდა საუდის არაბეთის ყოფილ საგარეო საქმეთა მინისტრს არაერთხელ აქვს განცხადებული რომ ესე იგი ირანი ცდილობს რევოლუციის ექსპორტს ერევა არაბულ საქმეებში, ამას მოყვა თქვა კატარის ბლოკადა საუდის არაბეთის მხრიდან. უკანასკნელ წლებში როგორც გაზეთებიდან ვიცით, იყო ცოტა უფრო დალაგების ტენდენცია, ხო? უფრო დაშოშმინდნენ, ასე ვთქვათ, მიიღეს ერთმანეთი, კატარის ბლოკადაც მოიხსნა, თუმცა ის განცხადებულია, რომ თუ ირანი გახდება ბირთვული სახელმწიფო, საუდის არაბეთს სხვა გამოსავალი გარდა იმისა, რომ თავადაც გახდეს ბირთვული სახელმწიფო, არ ექნება. ანუ პირველ რიგში საუდის არაბეთის ასე ვთქვათ, მიზანი თუ სურვილი არის პირველი რომ ირანმა თქვა არ გახდეს ბირთვული სახელმწიფო და მეორე ირანმა შეწყვიტოს ასე ვთქვათ ეს დესტაბილიზაციური ქმედებები რეგიონში, რაც მეტნაკლებად ისრაელის გამოისობით მას შემდეგ რაც ჰეზბოლა განადგურდა, ნუ იემენში კი ხდება, მაგრამ რეალურად ახლა ის რა ეს თუმცა ამ რევოლუციის თავი ოქროს შვილი იყო ჰეზბოლა, ხო, რომელთაც თავარი დასაყრდენი იყო. და ირანის ასე ვთქვათ დესტაბილიზაციური ქმედებები საკმაოდ შემცირებული. ამ კუთხით მე მგონი საუდის არაბეთი თავს ნარაზობს ამ წუთას. რაც ახლა ბირთვული პროგრამაც ასევე, ხო, 12 დღიანი ომის შემდეგ თუ რამე არსებობდა, ისიც გადაწეული. ამ წუთისთვის როგორც ჩვენ მართებულად აღნიშნე, ახლა ეს და ასევე თქვენ წარმოიდგინეთ ამერიკას და შეიძლება ისრაელიც კი ამას ფიქრობს, რომ კი ბატონო, ეს არის შეჩვეული ჭირი, მაგრამ ხვალ ეს რეჟიმი, რომელიც რაციონალურობის გარკვეულ მარჟასაც ავლენს, თქვათ რაღაცა მოლაპარაკებებით შეუძლია, რა თქმა უნდა, სამხედრო წინააღმდეგობას ექვემდებარება, ან შეიძლება გაუწიოს სამხედრო წინააღმდეგობა, არა, ხვალ რა იქნება? ეს ახლა ყველა თქვათ პოლიტიკის კვლევარისთვის გასაგებია, რომ ხა ხვალ ეს ჯერ ერთი ურთულესია ამ რეჟიმის შეცვლა, იმიტომ თავისი სტრუქტურიდან გამომდინარე, მაგრამ ხვალ ხო ის ახლა მარტო ის არ არის რომ თქვა ახლა ლიბერალური დემოკრატია და კოალიცია მოვა, ეგ ხა შახი რო დაემხო ეგრე ეგონათ და ერთადერთი წინააღმდეგობა იყო რეალურად აღმოჩნდა რომ ისლამური წინააღმდეგობა ყველაზე ძლიერი და ეს 3-4 თვეში ეს ლიბერალური გამომდინები დასრულდა. შესაბამისად რაღაც არეალტარიელები ყველანი ხო მე თორე ეგ რევოლუციის დღეებში სხვა შორის ძალიან ნიშანდობლივად გამოიყენა ყველას ჩამოსაშორებლად აიათოლების რეჟიმმა და მისმა უშუალო წრემ ამერიკელი დიპლომატების ტყვე დაყვანა, იმიტომ რომ ყველა თანამდებობის პირი გადადგა მერე, ვინც შედარებით ნორმალური იყო, იმიტომ რომ იმდენად მიუღებელი იყო ეს ამბავი მათთვის და დარჩათ ბურთს და მოედანი ისლამისტებს საბოლოო ჯამში, ხო? გასათვალისწინებული ხო ხა არმია რა როლს ითამაშებს, ერთია ეხა რა როლს თამაშობს და მეორეა რომ ხვალ ახლა ვინც მოვა, იმიტომ რომ გვახსოვდეს ჩვენ რომ მოხამედ რეზა ფეხლების დროს ირანს ყავდა ერთ-ერთი უდიდესი არმია ხო რეგიონში და შეიძლება მსოფლიოში, მაგრამ ეს არმია უბრალოდ როცა აიათოლა ხომეინი ჩამოვიდა, უბრალოდ გამოაცხადეს ნეიტრალიტეტი, დაბნდებდნენ და ნუ ახლა საწყალ შაპურ ბახტიარს რა ჰქონდა დარჩენილი ხო, 10 დღეში ისიც დაამხეს და შესაბამისად
და მე არ მგონია რომ ეხლა ეს არმია უბრალოდ ეხლა ყაზარმებში დაბრუნდეს და სხვა რეჟიმი მიიღოს ან ეხლა თქვას რომ ეხლა ჩვენ ლიბერალურ დემოკრატიას აბაშენებთ. შესაბამისად ყოველთვის არის შანსი რომ უარესი მოვიდეს, უფრო რადიკალური რეჟიმი მოვიდეს და ეს და ზოგადად რეგიონში მღელვარება საერთოდ არ უნდა აწყობდეს საუდის არაბეთს. იმ მომენტისთვის და იმ წუთას, როდესაც გასაგებ და ისრაელმა ეს დაამტკიცა, ხო, 12 დღიანი ომის დროს რეალურად ეხლა ირანის ბირთვული საფრთხე, რა თქმა უნდა, ალბათ დღესაც არსებობს, მაგრამ თუ ყველაფერს გავითვალისწინებთ დაზვერვა და საჰაერო შესაძლებლობები, ამერიკას და ისრაელს აქვს შესაძლებლობა, რომ არ დაუშვას ირანი გახდეს ბირთვული სახელმწიფო, ხო? ეს იქნება ხელმეორე დაბომბვა თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ ეს საფრთხე მოხსნილია, ხო, ახლა ისრაელი და ჰეზბოლა განადგურებული და ირანს ამ წუთას თავი კიდე რომ რაღაცა პარამილიტარისტული ორგანიზაციები აფინანსოს მაინდა-მაინც არ აქვს. ისრაელის პერსპექტივიდანაც კი დაამხო რეჟიმი გამოიწვიო და ეს ჩვენ სირიაში ვნახეთ, შეიძლება არ მოხდეს, მაგრამ სამოქალაქო ომი მილიონობით დევნილი, ხო, სირიის სამოქალაქო ომმა რეალურად ის რომ 10 წელი გაიწელა, ჩვენ მოგვცა ის რომ ძალიან რომ გადავახტეთ, რომ AfD დღეს ბუნდესტაგში იმიტომ ის რომ სირიის სამოქალაქო ომის და მერკელის გადაწყვეტილების რომ მილიონობით სირიელი შეესვას გერმანიაში, ხო? ამის შედეგია რომ დღეს AfD ზის ბუნდესტაგში. ამიტომ ერთია რომ რეჟიმის თქვა დამხობა სურთ, მაგრამ მეორეა ის რომ შედეგები გათვლილი თუ გაუთვლელი იმდენად შორს მივალი იქნება, რომ ასეთი გადაწყვეტილებები ძალიან სიფრთხილით მიიღება და ეს ჩანს, ხო, ამ წუთისაც ჩანს. პრეზიდენტი ტრამპიც კი არ ჩქარობს, ფაქტია, ხო, ეს დღევანდელი განცხადებაც ნიშნავს, რომ არ ჩქარობს და დიდი სურვილი მას რომ ეხა დღეს თქვა ირანი დამომბობს, მიუხედავად რიტორიკისა არ არის. გიორგი, ბოლო კითხვა უნდა გისვა, დაუბრუნდეთ ისევ ამერიკას და რა როლი აქვს ამერიკულ შიდა პოლიტიკაში ამ საკითხებს, ხო? ტრამპი ძალიან შორს გაიჭრა ამ განცხადებებით, მათ შორის რომ თუ მოკლავთ თქვენს მოქალაქეებს და გააგრძელებთ რეპრესიებს, თავს დაგესხმებით. ეს არის ყველაფერი იმის საპირისპირო, რასაც მისი გუნდი და პირადად ის და მისი პლატფორმა გულისხმობდა ამდენი წლის განმავლობაში. კი ამერიკამ შეიძლება იმოქმედოს ნავთობის გამო, მაგრამ ახლა სხვა ქვეყანაში ადამიანის უფლებების დარღვევების გამო სამხედრო ჩარევა იყო წითელი ხაზი. შეიძლება ასე ვთქვათ. ეს ოფიციალურად იყო გამოცხადებული და ახლა ფაქტია, რომ ტრამპმა ამ ხრივაც რიტორიკა გადაასხვაფერა. თავისთავად რას ნიშნავს ეს მაგას ამ დიდი ელექტორალური კოალიციისათვის და რას ნიშნავს ეს შიდა პოლიტიკისათვის, რომელიც აშკარად ემზადება ახლა არჩევნებისათვის, რომელიც უნდა გაიმართოს უკვე ამ წლის ბოლოსკენ შემოდგომაზე, რომელიც მნიშვნელოვნად გადაწყვეტს ბედს, როგორი იქნება ტრამპის დარჩენილი 2 წელი. აქ ერთმანეთს ეჯახება ერთის მხრივ ეს ტრამპისტული არა ნონ-ინტერვენციონიზმი, არა ინტერვენციონიზმი, მეორე მხრივ 2026 წლის შუალედური არჩევნების წინ საკმაოდ კაი სლოგანია, რომ მე გავათავისუფლე ვენესუელა, ან რა ვიცი, ნავთობი დავიბრუნეთ ვენესუელის, ამერიკა კვლავ ძლიერია, მე თქვათ თუ მოხდა, არ ვიცი, მე გავათავისუფლე ირანი და მეორე მხრივ ირანი ეს ტრადიციული, ასე თქვათ, ხიჭვია ტრამპისთვის პირველი ვადიდან მოგვახსოვს ჩვენ ხო, რომ მან ასე ვთქვათ გააუქმა ობამას ბირთვული შეთანხმება და ირანის საკითხი ასე თუ ისე მოსაგვარებელია, მაგრამ რახან შენ შიდა პოლიტიკა ახსენე, მე ორ სხვა ელემენტ შემოვიტან ამ საგარეო დოქტრინაში. ეს არის პირველ რიგში რაც ჩვენ ყოველდღე გვესმის და დღეს ამერიკულ გაზეთებში პრაქტიკულად ირანის თემა გადაფარული იყო გრენლანდიით და ეს არის უფრო მნიშვნელოვანი თემა რა კუთხით? იმ კუთხით, რომ რა ტრამპი ხვდება ხო, ხა მესამე ვადა, ბოლოს 83 წლის იქნება, არანაირი მესამე ვადა არ იქნება. და ხა კაც ფაქტია ხო, ეს ნარცისიზმი და საკუთარი როლის, თქვათ, ისტორიული კვალის დატოვება ისტორიაში სურს, ხო? გრენლანდიის ანექსია ტრამპისთვის, რა თქმა უნდა, ეს არის ვენესუელაზე და თქვათ კუბის რეჟიმის დამხობაზე გაცილებით დიდი მიღწევა იმ კუთხით, რომ ეს არის ამერიკის ტერიტორიის გაფართოება და ბოლოს ეს როდის მოხდა, არც ვიცი ხო, რა ვიცი, პუერტო-რიკო და კუბა და ფილიპინები 1898 წელს თქვათ მოუგეს ხო ესპანეთს, იმის მერე ხა ესე ტერიტორიული გაფართოება არც მახსოვს, შეიძლება რაღაცა კუნძული. ხო და ეს არის თქვათ მისი გადმოსახედიდან, იმის გარდა ხო ხა რაღაცა უსაფრთხოება და ხა ის რომ ჩინეთი და რუსეთი აიღებს გრენლანდიას, ეს
პირდაპირ ვთქვათ, არასერიოზულია მარტივი მიზეზის გამო. დანია არის ნატოს წევრი, ანუ გრენლანდია დაცულია ნატოს ხელშეკრულებით და გრენლანდიაზე თავდასხმა არის დანიაზე თავდასხმა, დანიაზე თავდასხმა არის ნატოს წევრ სახელმწიფოზე თავდასხმა და უნდა ამოქმედეს მეხუთე მუხლი და ყველამ უნდა დაიცვას დანია. შესაბამისად, ეხლა ის რომ ჩინეთი წაიღებს გრენლანდიას და რუსეთი, ეს სანამ ნატო არსებობს, არის წარმოუდგენელი. მეორე მხრივ, გრენლანდიის ოკუპაცია, ტირი ანექსია ნიშნავს, ну, თქვათ პირდაპირ ეს ევროპასა და ამერიკას შორის განხეთქილების მიღმა ნატო როგორ შეიძლება გადარჩეს, მე ვერ წარმომიდგენია თუ ეს მოხდა და ამას წერენ თქვათ თავად რესპუბლიკელი მიჩმაკონელს ქონდა განცხადება და ასე ну დემოკრატები რა თქმა უნდა ეს წერენ რომ მოკავშირე ქვეყნის ტერიტორიის ანექსია გამოიწვევს ისეთ გახლეჩილობას ამ ალიანსის შიგნით რომლის ეხლა ასე ვთქვათ გადალახვა შეიძლება შეუძლებელი დარჩეს. შესაბამისად ეს საგარეო პოლიტიკური საკითხები დღეს აქტუალური ამერიკის შიდა პოლიტიკაში იმ კუთხით რომ ერთის მხრივ ტრამპს რაღაცა გამარჯვებები მოიპოვოს არჩევნების წინ და მეორე პიროვნული ვთქვათ ასე ვთქვათ მიზანი რომ ეხლა 3 თუ რამდენი წელი დარჩა ხო 3 წელი დამრჩა და რას მივახტევ ამ მხრივ ეხლა გრენლანდიის ამერიკისთვის შეერთება თუ იმას გავითვალისწინებთ რომ მაინდა-მაინც ეხლა ნატო არ აინტერესებს ხო ამ კაცს და ვთქვათ ეს ევროპასთან ალიანსი მისთვის მაინდა-მაინც დიდი ბენეფიტები არ თulis ის ბენეფიტების მომტანა შეიძლება ამ კუთხით რომ ეს იყოს თავარი გადამწყვეტი ფაქტორი რის გამოც ის შეიძლება ამ დაბიჯზე წავიდეს და ასევე ნუ დარწმუნებულობა რომ რახან იმ ტყვიას მე გადავურჩიე შესაბამისად ყველაფერს რასაც მე ვაკეთებ აქვს გარკვეული საზრისი და ასეც უნდა იყოს. ხო, თუმცა ირანის რეჟიმის რაციონალურობაზე ვსაუბრობდით და რაციონალურობა ამ შემთხვევაში არც მას არ აკლია გარკვეული თვალსაზრისით და არც იმ სისტემას, რომელშიც ის არის მოქცეული, ისრავმხრივიდან შემოზღუდული არის და ჩვენ თვალშორის საკმაოდ ხმამაღალი წინააღმდეგობა ვნახეთ. მათ შორის რესპუბლიკელი სენატორებისაგან, არა მარტო მიჩ მაკონელისგან, რომელიც ახლა პრაქტიკულად პენსიაზე არის გასული, ხო, ახლა მიდის პენსიაზე. არამედ სხვებისგანაც, იმიტომ რომ ამ საკითხის პრობლემურობა, რაც გრენლანდიას უკავშირდება, ყველას მგონი ძალიან კარგად ესმის. კარგი, მაშინ დავაზუსტებელ კითხვას თავსვამ კიდევ ბოლოს. ეს საიმიგრაციო საკითხები გახდა ძალიან დიდი თემა. კვლავ ტრამპს მიაჩნია, რომ ეს მისი ძლიერი მხარე და არის კიდეც, იმიტომ რომ რაღაცნაირად დემოკრატებმა საერთოდ პრობლემის არსებობა უარყვეს. და შესაბამისად მთელი ინიციატივა დაუტოვეს სწორედ რესპუბლიკელებს და ტრამპს, იმიტომ რომ მათ თქვეს, რომ ბაიდენის დროს რომ იცი რა ჩვენ პრობლემა საზღვარზე არ აგვაქვს. როცა საზღვარი აღარ არსებობდა ფიზიკურად, პრაქტიკულად. ახლა ეს თემა კვლავ აქტუალურია და სხვა შორის ჩვენ გუში გავიგეთ, რომ საიმიგრაციო ვიზების შეზღუდვის შესახებ, მათ შორის 75 სხვა ქვეყანასთან ერთად საქართველოსთვისაც, რაც გულისხმობს, რომ სამუშაოდ ამერიკაში წასვლა არ იქნება, აღარ იქნება შესაძლებელი მომავალი თვეების განმავლობაში ამ ვიზების მიღება. სასწავლო და ტურისტული ვიზები იქნება შესაძლებელი, მაგრამ არა სამუშაო ვიზები. ეს თემა რა როლს თამაშობს ახლა ამერიკულ პოლიტიკაში? ემიგრაციის თემა და ეკონომიკის თემა, რომელიც რაღაცნაირად ერთმანეთს აჯაჭვავენ ხოლმე. დიდად კავშირში კი არ არის, მაგრამ მაინც. ხო, ეს ემიგრაციის თემა ბოლოდან რომ დავიწყოთ, ხო ეს დღევანდელი გადაწყვეტილება რეალურად კიდევ ხო ეშმაკი დეტალებშია, რომელ ვიზის ტიპს შეახებენ მე ეს აუცილებლად რა თქმა უნდა გასაჩივრდება ალბათ ეს გადაწყვეტილება და ეს ესეთი რთული პროცესია. ეს ერთი. ეხლა რაც შეეხება ზოგადად ემიგრაციის საკითხს. ტრამპი ტრადიციულად მოვიდა ამ საკითხით, რომ ნუ ჩვენ პრობლემაა ამერიკული მუშახი არის თუ არა, როგორც შენაღეთ სხვა საკითხია მუშახელისთვის და ჩვენი ქვეყანა უნდა დავიცვა. ამას დემოკრატები დაუპირისპირდნენ და ანუ დემოკრატიული პარტიის უთქმელი პოზიცია რატომღაც ამ წლების განმავლობაში მიუხედავად იმისა, რომ ესე არ იყო ბაიდენის დროსაც დეპორტაციები ხდებოდა სხვა და ობამას ხო მილიონობით დეპორტირებული ყავს, მაგრამ პოზიცია არის, რომ საემიგრაციო აღსრულება რატომღაც ესეთი ერიდებათ ეს საკითხი ხო და დღეს ხო საერთოდ ფაშიზმად არის ეხა ეს რეიდები როგორ მიმდინარეობს სხვა საკითხია მაგრამ იმის ლაპარაკი რომ ქვეყანას სუვერენული უფლება არ აქვს ხო საემიგრაციო რეიდები განახორციელოს მეორე საკითხია რომ მიზანშეწონილობა რომ ეხლა ავტოსამარცხაოს და ბენზინგასამართ სადგურებს რეიდები და საბუთების შემოწმება რამდენად მიზანშეწონილი ეგ სხვა საკითხია მაგრამ თქვა რომ ეს არის ფაშიზმი რომ ეს არის გესტაპო რომ ქვეყანაში არის რაღაცა მიმდინარეობს ფაშისტური დიქტატურა ესეც ხო ხა უტრირება ამ დისკურსის მიუხედავად იმისა რომ უმეტესობა ის ხალხის ეხლა ნამდვილად ავტოსამარცხაოში რომ მუშაობს არაფერს არ აშავებს
თვითონ ამერიკაში უსაბუთოდ ყოფნა ამერიკული კანონებით არის დანაშაული. ტრამპი ამას ბუკვალურად კითხულობს, დემოკრატებს მიაჩნიათ, რომ ეს საერთოდ არ არის, ჩვენ ეს არ უნდა წავიკითხოთ, მარტო კრიმინალების დეპორტაცია შეიძლება. საზღვარი სხვა საკითხი იყო, როგორც აღმოჩნდა, არანაირი კედლის აშენება არ იყო საჭირო. ცოტას თუ გაამკაცრებ და თქვათ ისე არ ხდება, როგორც თქვათ გვაიდენის დროს ხდებოდა, რომ შემოხვალ თავშესაფარს ითხოვ, თითის ანაბეჭდებს აგიღებენ და მე გამოიარე 5 წელიწადში მოსამართლესთან და ამ ხალხს უბრალოდ ამ ქვეყანაში უშვებენ, რაც ახლა კანონი შეიძლება ეგრე იყო. მაგრამ ცოტას თუ გაამკაცრებ და იტყვირავ თუ მოხვალ ეგრე ლუიზიანას ციხეში ამოყოფ თავს 6 თვით ან 5 წლით და მე რა იქნება და როგორ მე გაიყვება, შემცირებულია და დღეს როგორც თვითონ აცხადებენ ახლა გადასამოწმებელებმა ამობენ რომ რაღაც ნოლამდე არის, ხო მე მგონი თავშესაფრის სურვილთა რაოდენობა ძალიან შემცირებულია. ახლა უკანონო საზღვისკვეთა სხვა ამბავია ახლა ის მაგრამ ეს თავშესაფარი კანონიერი საზღვისკვეთა იყო იმ კუთხით, რომ ახლა ის ხალხი ტუნელებით არ მიძვრებოდა, ის ბარდებოდა, რომ მე მოეთხოვა თავშესაფარი. ეს საკითხი ყოველგვარი კანონების და კედლის გარეშე შეიცვალა, როგორ აღსრულება შეიცვალა, გამკაცრდა და ახლა ადამიანი საქართველოსთან ხო ბევრზე იცის, რომ ახლა ჯერ რა გზაზე მიდის და მექსიკას რო გადალახავ და იქ არა 10 დღე, არამედ შეიძლება 2 წელიწადნახევარი თან ეს ვიცოდეთ, რომ ამერიკაში წინასწარი პატიმრობის კონსტიტუციური ვადა არ არსებობს, ხო? ეს სერიოზული პრობლემაა თვითონ ამერიკაში. შეიძლება 5 წელი იჯდე და მე ნახო მოსამართლე, ხო? მიხოთ იმისა, რომ კონსტიტუციაში წერია, რომ თქვა სწრაფი არ არსებობს. ეს საქართველოში რო არის 9 თვე და 9 თვის იქით ვერ გაგაჩერებენ წინასწარ პატიმრობაში. ამერიკაში ეს არ არსებობს. ანუ შეიძლება თავი ამოყო 5 წლით ლუიზიანას ციხეში. შესაბამისად ეს უკვე არის ესეთი შემაფერხებელი ფაქტორი, რის გამოც როგორც ჩვენ ვიცით, ეს თავშესაფარის თხოვნელთა რაოდენობა არის ძალიან შემცირებული. კი, და ამ ხრივ სხვა შორის ტრამპმა ამ საკითხში ნამდვილად მოუგო დემოკრატებს, იმიტომ რომ მათ ვერ ნახეს პლატფორმა რაღაცა და ამას როგორ უპასუხებდნენ. და ეს დიდი ჩავარდნა იყო. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, გიორგი ხათიაშვილი გვერდებოდა ახლა ჩვენ დაგემშვიდობებით, გიორგი.